გადაცემის სპონსორია სპორტული საინფორმაციო პორტალი კროკო ჯიმ. ჩვენი არხის მხარდამჭერები. ეს მონადირეების არხია. მე მარლენი ვარ. ამ არხის ავტორი და წამყვანი. მონადირობ სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო. გამორჩეული ისტორიების და უნარჩვევების მქონე ხალხს. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. აღაროს მინდრებს მზის ხივები ჯერ არ მოხფენოდა. გრილი ღამის გამო ბალახი ზომიერად ნესტიანი დამხვდა. მეძებარ ძაღლებს ასეთ ზედაპირზე ნადირობა არ გაუჭირდებათ. თუმცა ნიავის არარსებობა გარკვეულ დონეზე უარყოფითად დაისახება ხოლმე საბოლოო რეზულტატზე. არჩი, დალეკო не уходи, малыш. Иди сюда. Арчи. Молодец. Иди, а ну поищи, малыш, поищи. Цқერის ხმა სასიამოვნოდ ხვდებოდა ყურს. მეგონა ეს ესაა თავზე წავადგებითქო. მაგრამ ასე მარტივად საქმე როდია. 5 წუთის სიარულის განმავლობაში ერთი გასროლაც ვერ განვახორციელეთ ვერც მე და ვერც ჩემმა მეგობრებმა. შევავიწროვოთ. მიიწია ბაიკა. თუმცა ეს უკანასკნელი ნაკლებ გვადარდებს მეც და ჩემს მეგობრებსაც. რიჟრაჟი თითქოს საკმარის შუქს ფენდა მინდორს, მაგრამ მალევე გავაცნობიერე, რომ წყერის დასანახად ეს საკმარისი არაა. ყოველ შემთხვევაში, ჩემი თვალისთვის. და აი პირველი მოულოდნელი ამოფრენა. Арчи, пошли, малыш. Принвели ჩემზე ხარტი აღმოჩნდა. თქვენ შედავთ. გასროლამ შედეგი ვერ მომიტანა. აშკარად მობილიზება მმართებს. ყურადღების კონცენტრირება. არჩას რა მეუბნები? არჩას. ო, ხოდი მაშინ ნელა-ნელა იმას ხნა. არჩას ხოდი. არა. ან რა მოხია ბიჭო წერმა? იცი სადამდე მიდის მაგრამ აი ყოუყურებ როგორი სწორია. აი ვერ მანძე გადის წინ. აი ცა კარგი რა გი. ბუტრე ადამ. ბაჭე. ბუტრე ადამ. აუდეთ მალენ მანდა. არჩი. არჩი. ნამ сюда. ბიჭო მე რა მგონია იცი ბიჭებო? აი ხა ამ ზოლს არა უყვეთ ზევით? ეხლა ხო ამ ზოლსა უყვეთ არა? ძალიან მალე ნაბულზე დადგნენ ირაკლის კუცხაარები. პრინველი არ უჩერდება ძალს. თუმცა შედეგის დასადებად ხელი არ შემშლია ამჯერად და
ორი წარმატებული გასროლით ორივე მწკერი მოპოვებული. ტიპოვა ოქროა. აქ არის კიდე ერთი სადღაც. არჩიპაიში მაუშანო. Иди посмотри. Набули იყო, ასე ტექნიკა. გადასარევი ნაბული იყო, მაგრამ ეხა იმედია რომ ვიპოვით. როგორ ჩართული ხო? ჩართული არის, როგორ არ არის ჩართული. აუძახე ხა. არჩი პაიში მომს, პაიში. ორა! წოი! ვა, რატო ვერ უპოვლა? დარია ის წერ. ორი ნახეთა. წა დორა! ეხლა მთავარია მონადირებული ფრინველი არ დავკარგოთ. ახმედი ნახე, ნახე მოდა. დორა! მონადირეებს ხომ ყველაზე მეტად ეგ მომენტი გვაღელვებს. ოჩო. იპოვა? ოჩო. ო, მაგას ვენაცვალე. ოჩახ დორა, ოჩახ. ტოია? ტოი, ოჩახ შენ გენაცვალე. ოჩო. ბოლო გნი. აი, ესეთი უნდა იყოს ძაღლი. ამ ხელა ბალახში რო იპოვი. ოჩახი ჩემი ძაღლი. გამოგდებული სწონა უფრო უჭის, უფრო უჭის კი არა, არედებს. არედებს. ნაბულია. არა. მოვდივარ, მოვდივარ. უშე გენაცვალე კნიას ჯან. აი მას ეს შეტრიალდი ახლა დამადო. მაშინ ზაღლები, ზაღლები მიიყვანე, აბაიკა. აი ეს. ოჰო. აი იპოვა? ჩემა იპოვა? მაიცა. შეიძლება შენ არ მოგცეს. პარული იპოვა. არა, ზურა იცა. აგე. მალაძი საჩი. დაი. წაუღე. აჰა. კნიაზისა? ო. კნიაზჯან. უნდა მოძებნო? ო. მოგყვებით. ეს ირაკლის მონადირებული არის. არჩი მალაძიაც არჩი. შენ და ზურიკო მიპოვეთ ეს ეს წერი მალაძიაც. ხო, რო არ აგვერიო ზოლი. კი. აგვისტოს მიწრულს კახეთის მინდვრები მწყერი სიმცირეს არ განიცდიან. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ნებისმიერ გვერდზე მყოფ მინდორზე იგივე სურათი დაგხვდება. ვა, მასა შორს ისროლე? იკა მოვიყვანო ჩემიც? ირაკლის რეკორდულმა შორმა ნასროლმა ჩვენს შორის დისტანცია გაზარდა. გონი აჯობებს ძებნაში არჩიც მიეხმაროს. Пойдём оно поищем марчи мы. Пошли. Поможем. Что Макси შორეზე წამოვიდა? Ва. ეს მანამდე შენი მონაპოვარი დააბინავე. ეხლა არჩი მოგეხმარა პოვნაში. წეღან შენი ზაღლი მომეხმარა პოვნაში. ხო, და გაუბუტია, ჩახორჩი. ხო, დამბუტავდა ხორზაში. პეიში არჩი, პეიში მომ. თუ არ ამგონია ხა მას დაუბრდო დიდი ხანი რა. გაუყვეთ. ოჩო. არა. რა? ან. ნახე, ნახე, შენი დედლის ის არის. ეგეთ მოგორა. აი, იპოვა, ბიჭო. ვა, შეგენაცვალე, არჩი. მალაზია, რა? დროტო გარქონდა იმედი ვერ გავიგე. ბიჭო, რაღაცა. ხო, მაგრამ რაღაცა ისეთი ის გააკეთა, რომ ოჩო ხარჩი, ოჩო. თითქოს დედალს რო გაყვებაო, ისექნა. რა ჭკვიანია, რა? მო, ბიჭო, როგორ გამახარა, ზო. ნური! ამ პატარა ის ბაგის ფეხ მოიყო, ნახე თო. ნაბულია.
ბოშე გენაცვალენ. როგორი არის? ანუ აკუმულატორივით არ არის? კარახის პატეკას ავითარ. აბა ნახე ზედ made in china ხო არა წერია. ფრედი, გაგვეკეცი. ვერ გეწევით. ო, ნაბულია, ნაბული. ეს გაგვიმართლა. წინ და წინ შეგულებულმა მინდორმა ფრინველის სიმრავლით გული გაგვიხარა. რის ხარ მწყრისა. ყოველ წუთას გვეძლეოდა სროლის საშუალება. ან წარმატებით. ან ვაცილებდით. ან ზებნა გვიჭირდა და ან კი ადვილად ყოვლობდით. რა ხდება? ბიჭო, სად მოგვიყვანე ზურა? მოკლედ რომ აღწერო დღევანდელი დილა, კახეთის ამ პატარა მინდორმა სასიამოვნოდ გამაკვირვა. ჩვენ ინდრესში ნადირობდით და ჩვენ გვერდზე ვიღაცები როგორც ეგანა გეშიშნა ვიღაცები ნადირობდით. წარმო რა გაიძახე, მიდი ნახე ჯონი, ნახე ჯონი, ნახე ჯონიო. ერთ ძმაკაცი ყველა დაღებული წაყვანილი იმახეთო ჯონი. ხო. ხო და წეთ რაღაცა ისეთი ძაღლი ყავდა რა, რა ვერ ანადირობდა, უბრალოდ ძაღლებს რო იჩლებოდა. რა გამოვიდოდით ხოლმე მე კიდე იმას დაუწყებდით ხოლმე. მიდი ნახე ჯონი, ნახე ჯონი მეთქი. ის უფრო მეც მწესა პოულობდა ჩემი ძმაკაცი. ვიდრე იმათი ჯონი ძაღლი. ჯო მაკედან არ არის გამოსასვლელი, სადაც ჩვენ მიდიხარ. მოკლეზეულის ეს ეტყობა ჩერეზნუკრიანით გამოვა. უბრალოდ სათოფეზე ნუ მიდიხარ, სათოფეზე. რო აფრიდებს წყერი შენ გონია ვარაუძგაუ წე და უშებთ ეგრე. ანა მარა ხადოთ. ანა მარა გიფრიალოთ. ნადირობას ავსებს მეგობრების სახალისო ისტორიები. ერთმანეთთან ხუმრობა და ურთიერთ პატივისცემა. აა, წავიდა. ოჩო. ოჩო, მომდა, მომდა. მიდი, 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 მიდი. მიდი, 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 მიდი. ხოლმეუჩო. აუ, შენი. გეს მოგესროლა? არა, არ უნდა მესროლა, რა. აქ ჩავარდებოდა? არა, არ ჩავარდებოდა მან. მოდიყო, ხო, მადათრე. მიდი. მე ვიცას ჩავარდებოდა. ფინაფინა. არა, ახო შევარდებოდა. იყოვდი თო. მოკე დაბალდეს უფრო მოშავე? კარგად მუშაობ ძალიან, კი ბატონო. გაიხმალისდი რომ ნიავის ნახახი არ არის. რაც 1 ორად რთულდება. რა თქმა უნდა, დაბლათ არ არის შური. მაინც დამალეს. ისიც ისე გაფრინდა ბიჭო, გეგონება დეპეშა მიქონდაო. სადე ჩქარებოდა. აიდა რო აფრინდა ეს არის ხარ, მალე. შევესროლე. რა დაუნდობელი ხართ, ბატონო ფრედი. მომიცხა. შენ მოვალებო შეასრულო. ოჩოინი. აჰ. აა, რეგულატორები. ოქროს ძაღლები ვის აყავს? ბედუნია. ანუ ეხა რა მინდა შეგეკითხო. იყავთოს აკადემიაში რამდენი წელი ისწავლეს ამათ მა? იყავთოს არა. აბა, ფრედის აკადემია აქვს დამთავრებული. ოქსფორდი. ალბათ მოხდებოდა. კი, ძიმ პასნატრიანო. Здесь поищи. Поищи, Арчи. Да, молодец. Молодец. Молодец, Арчили, молодец. Дай. Очао, Арчили, очао. Зура. Чем иго, чем я. Абаки. Моица, ра? Арги, гасо чагде. Мулия გამიმართოთ ახლა. რა ხდება, იცი? მე მამძიმებ. შენ ახალგაზრდა კაცი ხარ, გაცო. შემოგევლე. კარგი ვარიანტია. შეწარმოიდგე ორმა კაცმა ვესროლეთ და კიდე დახტოდა. მოიცო ძალი იყო. კიდე დახტოდა.
ხენი მოკლული ხერი მეორე ხარ. სადღამი დაიგე თუნკა, აი აგე იქნება. ასე ხო? ხო. ძალიან ხშირად სეკუნდირება ჩემი ძაღლები ამ მინდორში, იმიტომ რომ ხერი პლოდ ნაძის. დია. უბრალოდ რუსული სწყარო არ. მჭიდროდ ზის. არა ზის. მჭიდროდ. მჭიდროდ ზის და ერთ მიზანზე ორივე უგება ხოლმე, ყაი საყურებელია. კი, ძალიან ყაი საყურებელია ნამდვილ. საყურებელია. იქნებოდა შორიდან და. მე ერთი ვრაც გამოვხდებელია კიდე როცა ამ სეკუნდირებას დაასრულებ, კარგი გასრულებ, რა. დია. ამ გასროლით მინდა გითხარ ყველაფერი თავდება, სილამაზე თავდება. აი წემა ახალი. ერთ-ერთი ნაკლი ეგა. აპორტი მოტანა როგორია, ძმა, რო გაქვს ძაღლი წიმედი და. ირაკლი აბა მიბძანდი გენაცვალე. გამოძახება, გამოძახება. ორივე ძრა, ძაღლი. ბიჭო, იმასთან შენ მიდი რა, ზურა. მივარ, მაგრამ არა სეკუნდირება არ შეგდიეს გამოძიარი. ყველი მოი დადიფრე. ყალიე სადღაც ყალი გავა. პაიში არჩი, პაიში. არჩი, პაიში მალე, პაიში. მაგეს აიდა. ვა, შორი იყო. ამჯერად მწერმა გაგვაბითურა. მიდა მიახმარო. მიდი. ესი. აბა მიდი. ჰა. მიდი. ედი ბიჯო. თუ ფეხებში მიზის. სად არის? სადაა? აშკარად დაჯდომია, რა გაგიჟებულები არიან. ან გადამჯდარი იყო ან? ო. არ არის ხარი, წერი გაიგედა. დარბი. დარბი მამა. არა, არა. რაიპოვე მანდა. ძალიან დიდხანს. ძიმალებს. ანუ პაიში. ო, კარგი ხარ. მომეცი? მომეცი. ირაკლი. უთხარი. უთხარი რამე ეხლა. ბაგდო მაგა. დააგდო? ო, მადმადნა. რას ლაპარაკობ? ეგრე იკადრა. მერე ვერ გავიგე რატო ეგრე უკუმა გაიგო. არჩი, ანუ იძი ზეს პაიში მალის. არა, არა, მადარ სულ. არჩი, პაიში მალის, პაიში. ორა, ოი. იპოვა. არჩი რაიპოვა. Нашёл, молодец, Арчибальд. Молодец. Дай. Эсец. Ари. ნადირობამდე როგორც წესი, მინდვრებს შეთვალიერება. მიყურადება და წინდაწინ შეგულება ესაჭიროება. ამ ყველაფრისთვის დიდი დრო და ფინანსური დანახარჯების გაღება უწევს მონადირეს. მაგრამ ეს ყოველივე გვიღირს. რადგან ძაღლის თითოეული ნაბული შემდგომ ნადავლის მოძებნა და აბგაში მოთავსება. მეგობრების დახარებული სახეები დილის ცვარის სუნი და ულამაზესი მზის ამოსვლა ქმნის საბოლოო ჯამში დაუვიწყარ ემოციებს. რაი პოლა? თავის კალარი. ხეთეთი მოკრაგამელის. დია. ზუსტად აი ეს არის რის გამოც არ გვეზარება უძილო ღამეების მოგროვება და საკოლექციო ყუთში მოთავსება ფოტოსურათების სახით. გახსნის მეორე ეტაპი არის ფაქტიურად შეიძლება ითქვას და ვარ კმაყოფილები ხახო, იმიტომ რომ ვაქვს რაღაცა გარკვეული რაოდენობა წერი, რომელიც ჩვენ ვთვლით რომ საკმარისი არის ავსებით სამი კაცისათვის რა. არა, უარს კი არ ვიტყოდეს, მეტი ყოფილიყო, მაგრამ უბრალოდ ჩვენ გვეყოფს. არ ვიცი, ჩვენ გვეყოფს. ნახერა ლამოსი ლამოზები.
ეს შენი ახლის დირექტორია, ბატონი არჩილბადი. მოდი ერთი დამაგვირგვინებელი გააკეთე შენი ნომერი. მაინც არ გამომდის და მაინც დამჩინე. ხელი ქვეყანა ამაყო. ცარიელია თოფი და ბოთლა უნდა ვაგდო. მე ვაზნაო ჩადოთ ამ ვერ დაუმიზდო თან ვესროლო და თან უნდა ვიმღერო დედაზე. სიტუები გახსოვს? დათხა? დია. ბატონო ფრედი ხო ხართ აუტანელა კარგი მსროლელი ეს არ დავტოვებ მარლენ ხო მე ვინმე როარა თქვას რომ ბოთლებიო ნაგავიო და რაღაც დატოვეთო ავიღეთ ჩავაგდეთ სადაც საჭირო იქნება ეი რამაზად გამოიყურება ძალიან კი ბატონო დია ბოთლი იყო ესეც სარიელი მას რა მეგობრებო ზურიკოს აქვს თავისი Facebook გვერდი ხო რა ვიცი რაღაცა რა ქვია შენ Facebook გვერდს საქართველოს მონადირეთა კლუბი და რა ვიცი კიდე სხვადასხვა ბევრებია რა. მართლა? რამდენი ყავს გამომწერე? ეგ პირადად ჩემი არ არის, ჩემი მეგობრის გაკეთებულია, მაგრამ. დიახ. 24000 კაცი ყავ. რამდენი? მაგ ჯგუფში 34-35000. მე ჯერ ვერა, მე ჯერ მაგამდე ვერ მოვედი. ასე რომ საკმაოდ დიდი. ასე რომ მეგობრებო ზურსტავთაც რა. რა ქვია მაგ Facebook გვერდს რა თქვით? საქართველოს მონადირეთა კლუბი ერთ-ერთი დიდი გუფია და მოკლედ ვიც იცნო მე პირადად ყავში ვარ და მეგობრ ბამბიჭებთან შესანიშნავი кай ხალხია მე ძალიან საინტერესო რეკომენდუიო მე როგორც ყოველთვის ასე რომ თუ ვინმეს გამოწერილი არა გაქვთ ეგ Facebook გვერდი ძალიან ხოთ გამოიწერეთ ვინ მეგობროთ ყველა მე დიდი მადლობა ყველას და ეს არხიც გამოიწერეთ მეგობრებო ეს არხი არა მაგარი მაგას მოუხდები მე შეხედე ასე აი კი, კი. და ხალხო შეხედე ჩემანქანაზე რა პაწუა ის მომცა რო ეს მიკროსკოპით უნდა ინახოთ ორი. ეს არ ჩანს. აი ეს დამებეჭდა და მომართვიო სახში. არის უпросто. გადაცემის სპონსორია სპორტული საინფორმაციო პორტალი Croco Gym. ჩვენი არქის მხარდამჭერები.